მოგესალმებით პატივცემულო საზოგადოება, ხო? მე მგონი ამინდი ისეთია. მე მგონი არა. რომ ადამიანს უკვე სურვილი გიჩნდება. მოადინო ტყაპან პატივცემულ აუზის კომპლექსები. ამასობაში როცა პანაცეაა გამოწვეული პანაცეა, იქ ცხელი წყის მოხმარებაა, მომზადება უფრო სწორად. აქეთ აუზის გათბობა და სახურავი თვითონ გელაპარაკება. დაალაგებ მზის კოლექტორებიო და გექნება თბილი აუზი ისე რომ ხარჯი არ გექნებაო, საერთოდ ხარჯი არ გექნებაო, ნოლი გექნებათ ხარჯიო. და იგივე წყლის მომზადება, როცა წყლის მომზადება აქტიურად არის შერწყმული აუზთან, ხო? ფიზიოლოგიურადაა ამასე და მაგითო. უნდა მივიღოთ შხაპი, სანამ ჩავალთ და პირიქით რო ამოვალთ აუზიდან, მანდაც უნდა მივიღოთ შხაპი. მშვენიერი გაზაფხულის ამინდი გეგონება. მაგრამ იმედია ვიმედოვნებთ, ხო, როგორც ყოველთვის, იმედები მაინც რჩება, მაგრამ ჩვენი ეპოპეა საქვაბის კორექტირებაა. საქვაბის კორექტირება. ერთი საქვაბი უკვე ვიხილით აქ არსებული კომპლექსის, არა დავით. ეხლა მეორე საქვაბესაც გახვებით ესეთი. სტიქიით გათვალისწინებული გვექნება უკვე მზის კოლექტორების მიმართულებაც. რატომაც არა? ჩვენ რაც ჩვენ სტიქიას გავითვალისწინებთ, აი ესეთი კომბინირებული გვექნება 1+1, იმას პატივცემული საკონდენსაციო ქვაბები. ანუ სამსვიანით, ის როგორც მას ჩვევია და აქვს ამის ოფცია, ცხელი წყლის მომზადება ამასობაში, ხო? რა ვიცი, გაგვეცინება ხოლმე ხანდახან, მაგრამ 300 კილოვატი პლუს კიდე გათბობაზე ქვაბი იყო და ამასობაში კიდე ერთი ცალი კოლონკა. ხო? 300 კილოვატი კიდე ერთჯერ ვიძახი, წარმოვიდგინეთ 800 ტონიან აუზს, ბევრს გაიკვირდებათ ახლა. ხო? საერთოდ ცხოვრებაში არ დაჭირდება 300 კილოვატი გარდა ერთისა. თუ გინდათ რომ ის უცებ-უცებ გავათბოთ ახლა და უცებ-უცებ გათბობა მე მგონი მეორე დღეს 30 ხო ეს კომფორტიც უნდა გქონდეს. ამიტომ ამ შესაბამისო მაშ გვექნება ეს პატივცემული რაცა აი ეგრეთ წოდებული თბომცველი ჰელიოდამომავალი იქნება ეს სამომავლოდ გამზადებული არის. ამ შესაბამისობაში იმუშავებს ან ერთი, ან მეორე, ორი არასოდეს არ გვჭირდება, გარდა ერთისა წეღან რას ვთქვი ამასობაში, დაგვჭირდება კი ბატონო იმასაც გამოვიყენებთ, არ დაგვჭირდება ისიც კარგი. ორივე მიმართულება გათვალისწინებული გვაქვს და გვექნება უფრო სწორად. ნუ, ამ დამთავრებულ სტიქიასაც ვიხილავთ, ხო? თავისი სიხშირული ტომოთი, ვინაიდან ხარჯების ცვალებადობა არაა, მაგრამ ამასობაში სიხშირული ტომო მაინც საჭირო არის, ხო? თავისას ახორციელებს და ანვითარებს ის პატივცემული და ამიტომაც არის საუკეთესოებში საუკეთესო. აი ეს მიზადებული ასინქრონული, რასაც ქვია, სიხშირული ტუმბო. ფილტრი ყველაფერს ამას ვიხილავთ, როგორც ყოველთვის დაწყებას გვაგზავნა, დამთავრებასაც ვიხილავთ.